წმინდა ორი სიტყვით გამოვეხმაურო საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელიც სულ რამოდენიმე წუთის წინ გამოქვეყნდა და რომელიც ეხება მაჟორიტარული საარჩევნო ოლქების განსაზღვრის წესს. მოგეხსენებათ, სასამართლოში ეს არჩევნი შესული იყო ჯერ კიდევ ორი წლის წინ. განხილვის შედეგად სასამართლომ გადაწყვიტა, რომ ის ნორმები, რომლებიც ადგენს მაჟორიტარული საარჩევნო ოლქების განსაზღვრის წესს და კონკრეტულად ავტომატურად აბავს ოლქებს მუნიციპალიტეტის, ანუ ადმინისტრაციულ-ტერიტორიულ ერთეულების საზღვრებს, ეს ჩათვალა არაკონსტიტუციურად, რადგან ასეთ შემთხვევაში მოქალაქეთა თანასწორობის ფუნდამენტური პრინციპი ილახება, ვინაიდან სხვადასხვა რაიონებში და ქალაქებში მცხოვრები მოქალაქეების ხმის წონა განსხვავდება ერთმანეთისგან 20-ჯერ, 25-ჯერ და ასე შემდეგ. მე მინდა სრულიად კაფიოდ განვაცხადოთ ის, რომ ამ გადაწყვეტილებით გაუქმდა ოლქების დადგენის წესი და არა მაჟორიტარული არჩევნები საქართველოში. მაჟორიტარული არჩევნები საქართველოში, ეს არის კონსტიტუციის დადგენილი ნორმა. სასამართლო მიმსჯელა იმაზე, თუ რა პრინციპების შესაბამისად უნდა ხდებოდეს ოლქების საზღვრების დადგენა, ანუ ოლქებში არჩეულთა რაოდენობის განსაზღვრა. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ეს დებულებები საარჩევნო კოდექსში ფიგურირებს ბოლო 20 წლის განმავლობაში. ეს სისტემა შემოღებული იყო წინა რამოდენიმე ხელისუფლების მიერ. ჩვენ ამ საკითხზე კოალიცია ქართულოცნებას ჰქონდა ძალიან კაფე პოზიცია წინა საარჩევნო პერიოდშიც და შემდგომაც, რომ ეს ხარვეზი არის გასასწორებელი. ჩვენ ამაზე ვმუშაობთ და უახლოეს ხანებში ჩვენ საზოგადოებას შევთავაზებთ საარჩევნო რეფორმის შემდეგ ეტაპს. ძალიან ბევრი რამ გაკეთდა უკვე ბოლო წლების განმავლობაში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩასატარებლად და ამ საკითხსაც ჩვენ გვექნება, რა თქმა უნდა, ადეკვატური გადაწყვეტილებები, რაც შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს, საქართველოს კონსტიტუციას, პოლიტიკურ წრეებში გამოთქმულ, საზოგადოებრივ წრეებში გამოთქმულ მოსაზრებებს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენი მოსახლეობის განწყობებს იმისთვის, რომ არჩევნები იყოს უფრო და უფრო სამართლიანი, თანასწორი და ეს პროცესი იყოს, რაც შეიძლება ახლოს ევროპულ სტანდარტებთან. უფრო კონკრეტულად ამაზე ჩვენ უახლოეს დღეებში ვიმსჯელებთ, მაგრამ მე მინდა სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით იყოს ეს სიცხადე, მისი მიმართულება, ემთხვევა იმ მიმართულებას, რაც ჰქონდა კოალიცია ქართულოცნებას, საპარლამენტო უმრავლესობას და უფრო კონკრეტიკაზე ჩვენ დამატებით ვიმსჯელებთ. სასამართლო იმაზეც მიუთითა, რომ მექანიკური დაყოფა არც ერთია სწორი და არც მეორე. ეს ვთქვათ, ყველაფერი თანასწორად გაკეთდეს, ამანაც შეიძლება პრობლემები გამოიწვიოს, ამიტომ მოგვიწოდა გონივრულ ფარგლებში გადავხედოთ ამ პროცესს. უფრო დეტალურად, როგორც გითხარით, ამაზე მოგვიანებით ვიმსჯელოთ, მაგრამ უახლოეს დღეებში.